Καταπιέζει, ο Μπέλα, ο Μπέλα δεν του μιλάει. Μην προκαλέψει, να είμαστε όλοι και εμείς αυτοί. Σε να κάνει πάσοξ, σε να χάρει να τζίραλα. Να შეხვედრებზე ვიყავით მე, ბერა ივანიშვილი იყო, თავისი დრამერები, ასე რომ ვთქვათ, და მარჯვნიდან მერაბ სეფაშვილი იყო და მარცხნიდან მუცაბუ ზალაძე და საინტერესო შეხვედრა გამოვიდა. აი ხა მიბრუნდები სამინისტროში და აუცილებლად გადავდგები, დავაკმაყოფილებ ვისი? დიპლომატთა კლუბის მოთხოვნას. რა შეხვედრა? ხა სერიოზულად. ერთი წუთი უყაყანთ. რაც შეეხება გასპრომთან იმდინარე მოლაპარაკებებს, მე რამდენჯერმე განაცხადე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს მოლაპარაკებები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. პირველი წელი არ არის, რომ ჩვენ გვაქვს ურთიერთობები, ყოველწლიურად ხდება არსებული ხელშეკრულების გადახედვა, თუმცა ამ შემთხვევაში მოთხოვნა არის, რომ შეიცვალოს ხელშეკრულების პირობები, კერძოდ გადავიდეთ პულა დანაზღაურებაზე, ანუ 10% გატარებული მოცულობისა, 10% რომელიც მოგქონდა, ამის მაგივრად ჩვენ გადაგვეხადონ თანხები.